Mogu li sam biti? Ima dobro, kada bi orbit kada sam interesova. Kada sam sa obrisa tu, sam skušin del tema sa len kargat ehmejane bodam. Magram, aj dresa su vecite bilo, majnc kargo uli kauširi arda u kargo, tim cina na gušin del tema sta, mi da indan. Pak tu, es sami ve tema razet su visa obrot. Ერთმანეთთან მიბმულია და სხვადასხვა ასპექტებით განიხილავს შეიძლება ერთქოს ერთი და იგივე თემატიკას, რაც გულისხმობს სწორედ იმას, როგორც აი უფალს ქრისტეს აქვს ჩამოყალიბებული სახარებაში მოყვასის სიყვარული. ეს სხვადასხვა მხრიდან ვულით აი ამ ადამიანის ღირებულებას, ადამიანის ღირსების საკითხს. თუ როგორ არის ეს, ვთქვათ, ამ შემთხვევაში თეოლოგიურ ტრადიციაში, მართლმადიდებელ თეოლოგიურ ტრადიციაში განხილული. დღეს ვისაუბრებთ პიროვნების თავისუფლების კონცეფციას, ხედვას, თეოლოგიურ ხედვას მართლმადიდებელ საეკლესიო ტრადიციაში. დავიწყოთ ექიდან, თუ აი იმ პრობლემატიკიდან, რასაც დღეს ჩვენ ყველა ვაწყდებით საქართველოში, განსაკუთრებით, რომ აი ადამიანის თავისუფლება, ადამიანის ღირსება, როგორც ასეთი, აი ხო საუბარი თქვა მეშახტეების შემთხვევა, რომ აი მათი ღირსების საკითხი, ასე სიცოცხლის საკითხი, რაც თავარია, დღეს რაღაცნაირად არ არის იმდენად ქართულ საზოგადოებაში წინ წამოწეული, აქცენტირებული, უამრავ საკითხებს საუბრობთ, მაგრამ აი ადამიანი მაინც არ დგას ჩვენი აზროვნების ცენტრში, ან ყოფება. და ეს წარმოადგენს დიდ პრობლემას, ჩემი აზრით, არა ყოველთვის საზოგადოებრივ ცხოვრებისთვის, ან პირველ რიგში საეკლესიო ცხოვრებისთვის. ჩემი აზრით, ერთი მთავარი პრობლემა, რის გამოც ეკლესიაში არ ხდება ამ საკითხზე ყურადღების გამახვილება, ანუ არ დგას დღეს ეკლესიის საეკლესიო მზრუნველობის ცენტრში მაინც ადამიანი, როგორც ასე თითოეული ინდივიდი, მისი რელიგიური წამსის, ეროვნების თუ ეთიკური შეხედულებებიდან დამოუკიდებლად, არის ის, რომ ჩვენ მაინც ვიმყოფებით ერთგვარად დღეს განიხილება ერთგვარად დაპირისპირება ორ პოლარობას შორის, ასე ვთქვათ, ჩვენ საზოგადოებაში, რომ ის დაპირისპირება, რომელიც ჩამოყალიბდა თავის დროს განმანათლებლობის ეპოქაში და ის წარმოადგენდა სეკულარული, ასე ვთქვათ, სეკულარული ეპოქისთვის მთავარ ნიშანთვისებას. დღეს ვსაუბრობ, ჩვენ უკვე დღეს სოციოლოგები საუბრობენ პოსტსეკულარული ეპოქის დადგომას, რადგანაც თქვა სოფიო მისაუბრა ძალიან საინტერესო მოხსენებაში ამ ილიონის უნივერსიტეტში გამართულ კონფერენციაზე, რომ დღეს ჩვენ ვთქვა პოსტსეკულარულ საზოგადოებაში და ეკლესია, რელიგია ზოგადად დასავლეთში უბრუნდება საჯარო სივრცეს, ანუ ის ხდება მისი დეპრივატიზაცია, გახსენა ცნობილი სოციოლოგის ხოსე კაზანოვას თეორია, რომელიც მიხედვითაც ეკლესიები რელიგიას ზოგადად განიცდის დეპრივატიზაციას და შემოდის საჯარო სივრცეში. მაგრამ თუ კი დასავლეთში გვაქვს ჩვენ ამის პოზიტიური შემთხვევები, როდესაც ეკლესია ასრულებს პოზიტიურ როლს საჯარო სივრცეში შემოსვლისას, ან სოციალურ თემატიკაზე ამახვილებს ყურადღებას და მოუწოდებს, თვითონაც სოციალურ მოღვაწეობით არის, აქტიურ მოღვაწეობით არის დაკავებული. ხო ვისაუბრეთ ჩვენ კონკურსშინ შოთა მახსენა, თქვათ, სხვადასხვა ორგანიზაციები, კარიტასი, დიაკონია, რომელიც არის აქტიურად დაკავებული სოციალური საქმეებით, ჩვენთან მაინც ეს განიხილება ნეგატიურ შემთხვევად, როდესაც ეკლესია შემოდის საჯარო სივრცეში, მაგრამ მაინც ის არ მიმართავს მის ინტერესს საზოგადოებში თითოეული ინდივიდის და ზოგადად სოციალური, ასე ვთქვათ, ფონის გამჯობესებისკენ, ასე ვთქვათ, ამ აქცენტებს არ აკეთებს ნაკლებად. და ჩემ აზრით, ეს გამოწვეული არის დიქოტომიებით, რომელიც ჩამოყალიბდა განმანათლებლობის პერიოდის შემდგომ. კერძოდ რა, რომელიც არაცნობიერად, დიდწილად არაცნობიერად, ჩვენ ორივე მხარე, ასე ვთქვათ, ის ადამიანები, რომლებიც არიან უფრო სეკულარულ საზოგადოების მომხრე არიან, ის განსაკუთრებით ინტელექტუალები, რომლებიც მომხრე არიან, რაც შეიძლება სეკულარული, ასე ვთქვათ, რელიგიის როლი, ასე ვთქვათ, შემცირდეს საზოგადოებაში, ასევე საჯარო სივრცეში და იყოს ნეიტრალური სეკულარული საზოგადოება მიიღოთ და ასევე თვითონ ეკლესიის მომხრენის, რომლებიც დაინტერესებულია ეკლესიის აქტიურ როლის, ასე ვთქვათ, რომ ეკლესიამ აქტიურ როლი შეასრულოს საზოგადოების ცხოვრებაში, ორივე მათგანის, ასე ვთქვათ, შეიძლება თქოს არაცნობიერში, ერთი შეხედვით შეიძლება ეს დასუსტებას მოითხოვს, რაც გულისხმობ, ვეცდები რომ ორი სიტყვის შემდეგ ამაზეც ვისაუბრო, არის მუშაობს ეს დიქოტომია დაპირისპირო. კერძოდ რა, ანუ განმანათლებლობის პერიოდიდან უკვე თანდათანობით ეს ძალიან კომპლექსური და ესეთი
ხანგრძლივი პერიოდია და ბევრი თეორიები და სხვა ფილოსოფიები, ასე ვთქვათ, ამ საკითხთან დაკავშირებით და სხვა ავითარებენ თავიანთ დისკურსს, მაგრამ დისკურსის წია ყალიბდება შემდეგი სახის დაპირისპირებები. კერძოდ, ერთი მხრივ ვიღებთ რელიგიურ წმენას, მეორე მხრივ ვიღებთ რაციონალურ აზროვნებას, რომელიც მის საპირისპირო პოლუსს წარმოადგენს. შემდეგ აქეთ მხარეს, ასე ვთქვათ, რელიგიის პოლუსზე კვლავ ვიღებთ ტრადიციას, რაც გულისხმობს, ასე ვთქვათ, წარსულის უბრალოდ გამეორებას, რიტუალების გამეორებას და ასე ვთქვათ, რამე სიახლის მიმართ ნეგატიურ დამოკიდებულებას. მეორე მხარეს, ასე ვთქვათ, ისე ამ სეკულარულ, ასე ვთქვათ, პოზიციაზე ვიღებთ ჩვენ შემოქმედებაზე, ადამიანის შემოქმედებაზე აქცენტს გააკეთებას, სიახლეზე აქცენტს გააკეთებას და ორიენტირს მომავლისაკენ და არა წარსულისკენ, რაც ვთქვათ, ეკლესიისთვის არის დამახასიათებელი. და საბოლოო ჯამში ეს დაიყვანება, მაგრამ ეს ის როგორ ჩვენ სეკულარულ საზოგადოება, ანუ რელიგიურ თვალსაზრისით ნეიტრალური, რომელიც გულისხმობს პლურალისტურ საზოგადოებას, მრავალფეროვნებას, მაგრამ საზოგადოება, რომელიც არ გამოხატავს თავის, ასე ვთქვათ, რელიგიურ ან რამე ერთ მსოფლმხედველობის მიმართ, ასე ვთქვათ, ინტერესს. ამ ის ასპარეს უთმოს ყველა განსხვავებულ მსოფლმხედველობებს და ყველას მიმართ არის თანაბრად, ასე ვთქვათ, ის თავის თავზე იღებს პასუხისგებლობას, რომ ყველას მისცეს თანაბარი, ასე ვთქვათ, თავისუფალი გამოხატვის უფლება. ხო, ეს არის ლიბერალური საზოგადოება თანამედროვე. და საბოლოო ჯამში ეს დაიყვანება კიდევ უფრო ისეთ რადიკალურ, ასე ვთქვათ, მაგრამ უკვე მეტაფიზიკურ ხასიათის დიქოტომიად, ერთი მხრივ რელიგიის მხრივ ხარეს გვაქვს ღმერთი, ხოლო სეკულარულ საზოგადოებაში ხარეს გვაქვს ადამიანი. აი, ჩემი აზრით, სწორედ აი ეს დიქოტომიები გვაქვს ქმნის გარკვეულ ყალბ ჩემი აზრით წარმოდგენას რელიგიის შესახებ, ერთის მხრივ და კონკრეტულად ვისაუბრებ მართლმადიდებელი ეკლესიის შესახებ, რომ თითქოს ეკლესიაში უნდა იყოს მთავარი აქცენტი გაკეთებული ღმერთზე, მთავარი აქცენტი გაკეთებული მისტიკაზე, და ეს მისტიკა კიდე როგორ არის გაგებული, ეს ძალკე თემა, იმიტომ რომ მისტიკი საწინააღმდეგო არ საფრთხეს შეგქონდეს, მაგრამ რა იგულისხმება ამაში? ესე ძალიან სალსახად, ასე ვთქვათ, სულიერება, რომელიც არის მატერიის მატერიალური კეთილდღეობის მიმართ, ასე ვთქვათ, უარყოფითად განწყობილი და რწმენა, რომელიც დაპირისპირებულია რაციონალურ აზროვნებასთან და შემოქმედ ტრადიცია, რომელიც შემოქმედებასთან, ასე ვთქვათ, ამავე დროს რელიგიური საზოგადოება დაპირისპირებული პლურალისტურ და სეკულარულ საზოგადოებასთან. აი, ჩემი აზრით, სწორედ ეს დიქოტომიებით ასე ვთქვათ, გამპირობებული მენტალობა უკვე ქმნის საქართველოს, კონკრეტულად საქართველოს საჯარო სივრცეში ამ დაპირისპირებას, ბრძოლას იმის გარშემო, თუ ვინ უნდა მოიპოვოს დომინანტობა საჯარო სივრცეში. ანუ შემოდის შემდეგ უკვე, როდესაც ეკლესიაში არის გაბატონებული ესე წარმოდგენა, რწმენა, ეს უნდა იყოს დაპირისპირებული სოციალურ, ესე ვთქვათ, რაციონალურ აზროვნებასთან, ტრადიციას შემოქმედებასთან და ასე შემდეგ, აი კონკრეტულად ეს პოლარობასთან, როცა ხდება იდენტიფიკაცია ეკლესიის მიერ, ნუ გაბატონებული დისკურსი, როგორცაც ახლა გამონაკლისებზე აქაც საუბრობ, ამის შემდეგ უკვე ფუნდაბლური ამოცანა დგება, ასეთი, როდესაც მის წინაშე იხსნება საჯარო სივრცე, ანუ ამ პოსტკომუნისტურ ეპოქაში, უკვე რა არჩევანის წინაშე დგას? უნდა მოიპოვო ასე ვთქვათ, გავლენა, მაქსიმალური გავლენა საჯარო სივრცეს. თუ მე მაქვს საშუალება, რომ შევიდე საჯარო სივრცეში, მე აღარ ვარ მარგინალიზებული, მე აღარ განვიცდი ასე ვთქვათ წნეხს სახელმწიფოს მხრიდან, როგორც ეს ხდებოდა ვთქვათ საბჭოთა პერიოდში, უკვე ამოცანა დგება ასე, რომ რაც შეიძლება მეტად გაბატონდეს საეკლესიო აზროვნება, დისკურსი, თან გაგებული კიდევ ასე ცალსახად, რომელიც მე როგორც ვაშვენებ შემდეგ, ეს არის აბსურდულად არ შესაძლებელი მართლმადიდებელ აზროვნებას და მის ტრადიციას, აქ ხას უსვამ სიტყვა ტრადიციაზეც და მას განსაზღვრულ შემდეგ რას გულისხმობ. აი, უკვე ეს ამოცანა დგას, ანუ ამოცანა უკვე ამ ყალბი, ასე თქვა, დაპირისპირებიდან შესაძლოა ყალბი ამოცანის ჩამოყალიბება ხდება ეკლესიის წინაშე. აა, ჩვენ უნდა მოვიპოვოთ გაბატონებული ვითარები, ასე თქვა, პოზიციები საჯარო სივრცეში და დაუპირისპირდეთ შესაბამისად იმ მეორე პოლარობას, რომელიც არის რაციონალური აზროვნება, შემოქმედება ადამიანური, ასე თქვა, ადამიანის ღირსება და ეს ყველაფერი გაიგებულია მე რაღაცა დასავლეთში და დასავლეთ ღირებულებებთან და ის ღირებულება უკვე არის საფრთხეთ, მოიაზრება საფრთხეთ ჩვენ ტრადიციულ ღირებულებებთან. მე მინდა ვისაუბროთ, მაგალითად მოვიყვანო ვთქვათ, განმანათლებლობის პერიოდში თუ როგორ ყალიბდება ეს პოლარობები. ეს პოლარობები არ წარმოადგენს რაღაცა დღეს შექმნილ ვითარებას, არამედ ეს არის იქიდან წამოსული პერიოდიდან, რომელიც შემდეგ საბჭოთა პერიოდში შემოვიდა, ასე ვთქვათ, აი
ათეისტურ პერიოდში ჩვენს ცნობიერებაში მე ამიტომ ეს არის საქართველოსთვის ექსკლუზიური დამახასიათებელი მოვლენა, მაგრამ ჩვენთან ეს შემოვიდა საბჭოთა ასე ვთქვათ идеологиის გავლით. მე მახსოვს, როდესაც სკოლაში მაგალითად აღდგომის მეორე დღეს ბავშვებს მიქონდა ხოლმე წითელი კვერცხი, რომელიც არსი და მნიშვნელობა რა თქმა უნდა არ ვიცოდით ჩვენ არანაირად, მაგრამ ის იყო ტრადიცია. როგორც წაგვიკითხეთ მასწავლებელმა სკოლის დამრიგებელმა მეხუთე კლასში, მეექვსე კლასში ვიყავ. როგორც მთელი ლექცია წაგვიკითხა იმის შესახებ, თუ რამდენად irrationaluri, რამდენად ისე სამარცხვინო, ესე ტერმინები შემოიტანა, ეს არის სამარცხვინო, ანუ არა ასე ვთქვათ, არაგონიური საქციელი და შეუფერებელი ჩვენი ასე ვთქვათ ღირსებისთვის, რომ ესეთი რაღაცები წამდეს და ბოლოს ისეთი ერთ საათიან ლექციის შემდეგ კითხაბა ამის შემდეგ ვის შეერჩა წმენა და მე მახსოვს, მე ვიყავ იმ დროს მორწმუნე, თუმცა ძალიან ჩანასახოვანი დგომავე ასე ვთქვათ ეტაპზე, მქონდა ესეთი ძალიან ბუნდოვანი წარმოდგენები რელიგიისთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც მქონდა რაღაცა. და მე შემწყვა, მე ღიარებინა რომ მე ვიყავი ქრისტიან მორწმუნე. ერთადერთი გოგონა იყო მახსოვს საბავშვო სახლიდან, ბავშვთა სახლიდან, რომელმაც გაბედა და აიწია ხელი და თქვა რომ მას სწამდა. აი ეს არ დამავიწყდება ძალიან და მე ცხვენოდა ამის შემდეგ რომ მე ვერ გავბედე და ვერ ვთქვი ასე ვთქვათ ვერ ვაღიარე სიმართლე. აი ეს დაპირისპირება იყო ყოველთვის მაშინ და შემდეგ გავიხსენე მეორე შემთხვევასაც დღეს უკვე თანამედროვე პერიოდიდან უკვე როდესაც ეკლესიის მრევლი ვარ, აქტიური მრევლი, ასე ვთქვათ 18 წლის ასაკიდან გავხდი და იქ მეორე პოლარობა იყო, ასე ვთქვათ, გაბატონებული, როდესაც მაგალითად კამათი მქონდა ჩემ მრევლის წევრთან იმის შესახებ, თუ რამდენად როდესაც მე ვმტკიცებდი, რომ აზროვნება ეს აუცილებელია, ეს მნიშვნელოვანი და ღირებულია, მას მოქონდა მახსოვს პავლე მოციქულის სიტყვები, ძველი ქართული ციტატი, ესაც ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ შემდეგ მაშინ არ მესწოდა ეს რატომ როგორ შეიძლება და გამოგეყენები და წაკითხე, მაგრამ მოგვიანებით გავიგე. ან მას მოქონდა ციტატა, რომ მისის პავლე მოციქული ამას ძველ ქართულ ტექსტში ესე ჟღერს: მოიზღუდენით გონებანი თქვენი. და მან ეს ძველ ქართული ტექსტი ის მოიზღუდენით პირდაპირ გადათარგმნა ახალ ქართულად, ანუ შეიზღუდე გონება. ანუ შეიზღუდე გონება და ეს არის წმენის გაძლიერების აუცილებელი ესე თქვა წინაპირობა. მე ჩავიხედე ახლა მან მაშინ ძველი ქართული კარგად არ მესმოდა, მე როგორ შევისწავლი უფრო კარგად, მივხვდი რომ მოიზღუდე ნიშნავს დაცვას, ანუ გონების დაცვას, ანუ ედგვარ ზღუდის შემოვლებას, რომ მის გონება ძვირფასია, ღირებულია და ისე დაიცვა. და შემდეგ კიდევ უფრო მეტად როცა გავიკვე თუ რას გულისხმობს, თუნდაც გონების დაცვა პავლე მოციქულთან, უკვე მივხვდი რომ იქ არავითარ შემთხვევაში ეს არ ნიშნავდა წმენის გაზრდის ხარჯზე გონების და რაციონალური ზრუნების შეზღუდვას. მაგრამ მე მინდა ახას გავსმა ერთ რამეზე, ერთ თავარ თვისებად, ნიშანთვისებად მართლმადიდებელ ეკლესიის, მისი ეთოსის დამახასიათებელ ნიშანთვისებად ხშირად გამოყოფენ თვითონ დასავლეთშიც ლიტურგიაზე ყურადღების გამახვილებას. ან ჩვენთან ცენტრალური არის ლიტურგია, რიტუალი, მოდი ესე ვთქვა, პირდაპირ რიტუალი, რომელიც რიტუალის სახით ხდება აღსრულება, ლიტურგიის, ლიტურგიული მსახურების და ამ სახის ასე ვთქვა მისტიკა, ხო, მისტერია, ხო, საიდუმლო, საეკლესიო საიდუმლო, მოგეხსენოთ მისტერია, აქედან მოსმერი მისტიკა. კითხვა იბადება, რომ თუ კი მართლმადიდებლურ ეკლესიის ეთოსისთვის დამახასიათებელი არის ლიტურგიული მსახურება, ანუ რიტუალი არის მისი ცენტრალური ერთ-ერთი ნიშანთვისება, მაშინ რა კავშირი აქვს ამას რაციონალობასთან და რა კავშირი აქვს ამას შემოქმედებასთან და ყველა იმ სიკეთებთან, რაც მოიდან განანათლებობასთან. ანუ თითქოს ერთ შეხედვით დიქოტომია გამართლებული ჩანს. და მე მინდა მოვიტანო ციტატა კანტის, რომელიც ასე კანტის მსჯელობა, რომელიც ასე ვთქვათ განანათლებული პოზიციებიდან როგორ უარყოფითა დაფასებს თვითონ რიტუალის როლს. და შემდეგ ვისაუბრებ თუ იმის შესახებ, თუ როგორ გაიაზრებოდა ეკლესიაში, ადრეულ ეკლესიაში, ხალხს ადრეულში, დღეს ეს სამწუხარო და არ ხდება, ადრეულ ეკლესიაში რიტუალის დანიშნულება და რა მიმართებაში იყო გონებასთან და გონებრივ განვითარებასთან. ამიტომ აქ ეს აუცილებელი ამ საკითხის გარკვევა, ამიტომ კანტი, როდესაც უპირისპირდება რიტუალს, ის უპირისპირდება ავტონომიურობის პოზიციებიდან. მოგეხსენებათ, კანტის მთავარი თეზა იყო, რაც იქცა მისთვის განმანათლებლობის თეზად, ადამიანის ავტონომიურობის ხალხსაც, ანუ შენ არ თითოეული პიროვნება, ეს არის კანონმდებელი, მორალური კანონმდებელი საკუთარ თავისთვის. და ასე განსაზღვრავს ის შემდეგ განმანათლებლობის ამოცანას, რომ მოგესალმებით მის წერილში რა არის განმანათლებლობა, ის ამბობს, რომ კაბედე გამოიყენო საკუთარი გონება, ანუ არანაირ ავტორიტეტებზე არ უნდა იყოს დაყრდნობილი. აი
ამრიგად თავის ნაშრომში რელიგია მხოლოდ გონების საზღვრებში კანტი იღებს ქრისტეს სიტყვებს სახარებიდან. უღელი ჩემი ტკბილავს და ტვირთი ჩემი სუბუქ. მათე სახარო 11:31. და მას განმარტავს შემდეგი სახით, ციტატის დასაწყისი. ყოველ ადამიანზე დაკისრებული მოვალეობა მოიაზრება როგორც მის მიერ და მისი გონების მიერ დაწესებული, რამდენადაც ის მას თავისუფლად იღებს თავის თავზე. ამ სახის არის მხოლოდ მორალური კანონები და სწორედ მათ შესახებ ამოს წმინდა ეკლესიის დამფუძნებელი, ჩემი ცნებები არ არის დამამწუხრებელი, რადგან ისინი არ ამძიმებს ადამიანს, ყველა თავად ხედავს მათი შესრულების აუცილებლობას. ეს ხასუსო, ყველა თავად ხედავს, ანუ არა ისე თქვა შენ გეუბნება სასულიერო პირობა, აი ეს არის ცნება, ეს უნდა გააკეთო, რომ თითოეულ ინდივიდს აქვს შესაძლებლობა თვითონ დაინახოს ამ ცნების, ნუ გეხსენებ კანც კონდეს შინაგან ეს თქო მორალური კანონი. შესრულების აუცილებლობა. შესაბამისად არაფერი ხდება ძალდატანებით. მაშინ როცა წესები, ანუ რიტუალური წესები თავს მოხვეული დესპოტურად ბრძანებით, რომელიც საჭიროებას ვერ ხედავთ, მაგრამ მოცემულია ჩვენ სასიკეთო, თუმცა არა ჩვენი გონების მიერ, უსიამოვნო და შემაწუხებელია, რომელთაც მხოლოდ იმიტომ ვემორჩილებით, რომ იძულებული ვართ. ციტატის დასასრული. საკუთარი გონებით გაუაზრებელი მორალური წესდებების მიხედვით აღსრულებული ღვთისმსახურება კანტის აზრით ამახინჯებს ღვთისმსახურების არს და ის მას გარდაქმნის ფეტიშიზმად, ანუ კერთაყვანისმებად. ფეტიშური მსახურების დაწესება სამღვდელობას აქცევს ეკლესიის კონსტიტუციად, რომლის ნებისმიერი ფორმა თავის ბუნებით ყოველთვის დესპოტურია, რამდენადაც მას არ სჭირდება დარწმუნება და მხოლოდ ბრძანებებს იძლევა. სწორედ ამ ფეტიშიზმისგან გათავისუფლება და მორალისა და რიტუალური რელიგიის ერთმანეთისგან გარჩევა არის კანტისთვის განმანათლებლობის, წარმოადგენს კანტისთვის განმანათლებლობის არს. კანტის ამჯელობიდან გამომდინარე, თუ მიუბრუნდებით ადრე ქრისტიანულ და მართლმადიდებლურ წარმოადგენას განათლებისა და რიტუალის ურთიერთმიმართების შესახებ, და ვინახავ სრულად საწინააღმდეგო ვითარებას. რიტუალი არათუ უპირისპირდება ან რაიმე სახით აფრკოლებს ადამიანის გონების ავტონომიას, მის პიროვნების თავისუფლებას და თვალსაზრისით მის განათლებას, ანუ განმანათლებლობას ფართო გაგებით, არამედ პირიქით ის მოეზრება მისი ჩამოყალიბების აუცილებელ წინაპირობად. საქმე ისაა, რომ ადრეული ეკლესიაც მიიჩნევდა თავის უპირველეს ამოცანად ადამიანის ავტონომიურობის, ანუ მისი საკუთარი გონების მორალური კანონმდებლობის საკანონმდებლო უნარის განვითარებას, როგორც ამას თავად მიზნად ისახავს კანტის ზემოთმოყვანილი განმანათლებლური პროექტი. მართლაც მერვე საუკუნეში წმინდა იონ დამასკელის მიერ საეკლესიო დოგმატიკის შეჯამებაში ადამიანის ღვთისმხატვრობა აღნიშნავს ადამიანის ხასუსო, ციტატა, გონისმიერობასა და თვითუფლებრიობას. თვითუფლებრიობის გამომხატ ტერმინი ბერძნულად არის ავტოექსუსიოს, ანუ ავტონომიის ერთგვარი, ასე ვთქვათ, სინონიმი. ხოლო ამ უნარების გამოყენება ადამიანის მორალურ არჩევანს განსაზღვრავს, ციტატა. ეს იონ დამასკელის ნაშრომი გადმოცემა მართლმადიდებლური სარწმუნოების, ეს ნაშრომი ქართულად ითარგმნა, ახალ ქართულად, მაგრამ იშვიათად ხდება მისი წაკითხვა სამწუხაროდ. იგი ადამიანი უფლება მას მოსილი იყო, როგორც სიკეთეში დარჩენისა და წარმატებისა საღვთო მადლის თანმოქმედებით, ასევე კეთილისგან უკმეკცევისა და ბოროტებაში ყოფნისას, რასაც ღმერთი ადამიანის თვითუფლებრიობის გამო უშვებდა, რადგან ის არის სათნოება, ის არ არის სათნოება, რაც იძულებით კეთდება. ციტატის დასასრული. აქ უნდა გავიხსენო ასევე მეოთხე საუკუნის ეკლესიის მამა წმინდა გრიგო ღვთისმეტყველის საინტერესო მსჯელობა, სადაც ძალიან კარგად იკვეთება ადამიანის ავტონომიის მნიშვნელობა, რაც ადამიანი თვითონ უდგენს საკუთარ თავს ღირსებას, ასე ვთქვათ, ღირებულებებს და თვითონ წარმართავს, ასე ვთქვათ, ცხოვრებას თვით ღმერთისგან დამოუკიდებლადაც კი. ის ერთ-ერთ თვალსაჩინო 38 სიტყვაში, როცა განიხილავს ადამიანის მდგომარეობას, ადამიანის მდგომარეობას, ასე ვთქვათ, დაცემამდე მდგომარეობას 60-ში, ის ამბობს, რომ ღმერთმა შეამკო ადამიანი თავისუფალი ნებით, რათა სიკეთე არ ყოფილიყო უბრალოდ მოცემული მისთვის, არამედ მის მიერ, თვითონ ადამიანის მიერ საკუთარი თავისუფალი არჩევანით მიღებული და გათავისებული. და შემდეგ უკვე ჩვენ იმავე ეპოქის ეკლესიის მამა წმინდა გრიგოლ ნოსელი კიდე უფრო რადიკალურ განსაზღვრებას იძლევა ადამიანის თავისუფლებისა. ის წმინდა გრიგოლ ნოსელი გვასწავლის, ციტატა: სათნოება არის შიშისაგან თავისუფალი და მას არ ყავს ბატონი. ის ირჩევს სიკეთეს ნებაყოფლობით და გაცნობიერებულად. აქ საინტერესოა, რომ მას არ ყავს ბატონი ბერძნულ ტერმინში არის ადესპოტოს,
აქ საინტერესოა, როცა კანტი საუბრობს დესპოტურ ძალაუფლებაზე, რომელსაც ადამიანი მორჩილება იმ შემთხვევაში, როცა გარკვეულ ავტორიტეტებს უსმენს და ის არ იყენებს საკუთარ გონებას. აი აქ რეკონოსერებს, რომ არა, ჩვენ არ ვჭირდება დესპოტი, რომ ადამიანი უნდა იყოს ადესპოტოს, ანუ ბატონობისაგან თავისუფალი. და ერთადერთი ტერმინი სხვა შორსაა საინტერესო, ადესპოტოს, ეს ტერმინი ამ ტერმინს იყენებს რეკონოსერი, ასე თვით ღმერთთან მიმართებაში, ანუ ღმერთი არის ადესპოტოს, ან მას არ ყავს არავინ ზემოთ და ადამიანი რამდენს ფთვის ხატად არის შექმნილი, ისიც ასევე უბატონო. აქ ერთ შეხედვით კი არა, საკმაოდ ორი შეხედვითაც ჩანს, რომ ეს პარადოქსული განსაზღვრებით, როგორ შეიძლება ადამიანი იყოს უბატონო, როდესაც ღმერთი ქმნის მას და თითქოს ღმერთი უნდა იყოს ბატონი. მაგრამ ნაწილურ გუშინაც ვისაუბრეთ ამაზე, რომ ადამიანის გამოხსნის ასე სოტერიოლოგიური პრინციპი მდგომარეობდა იმაში, რომ ადამიანი შესულიყო ღმერთთან ურთიერთობაში არა როგორც ყმა ბატონთან, არა როგორც რაღაც ისეთი ვერტიკალური იერარქიული ურთიერთობაში, არამედ როგორც შვილი მამასთან. ამდენად ეს წარმოადგენდა ეკლესიის მამისთვის ასე ვთქვათ ამოსავალ პრინციპად, რომ ადამიანი ყოფილიყო თავისუფალი და ყოფილი ესე ვთქვათ ავტონომია ყოფილიყო უზრუნო ყოფილი. მაგრამ კითხვა იბადება კვლავ ამის შემდეგ, თუ როგორ მიმართებაში ეს ავტონომიურობა, ავტონომიურის აქცენტი, აქცენტის გაკეთება, ხაზგასმა იმ რიტუალებთან, იმ რიტუალურ ცხოვრებასთან, რომელიც ერთ შეხედვით ამას გამორიცხავს, ვინაიდან ჩვენ მეორთ რიტუალს, რაღაც გარკვეულ წესებს და ადათებს, რომელიც არის შექმნილი ჩვენამდე რაღაც საუკუნების წინ და ამდენად არ არის ეს თავისთავად ცხადი ჭეშმარიტება, ეხლა ზეც ვისაუბრებ. რა დანიშნულება ქონდა რიტუალს? ანუ რიტუალს ამ სიტყვის სუფთა ქრისტიანული გაგებით, მე ამ შემთხვევაში არ ვსაუბრობ ზოგად რელიგიურ გაგებას. კანტისაგან განსხვავებით ეკლესიის მამები, ადრეულ ეპოქის ეკლესიის მამები და ხაზს უსა აღმოსავლეთ ეკლესიის მამები, მდიდრდნენ ისინი გახდნენ განსაკუთრებით ავტორიტეტული მართლმადიდებლები ეკლესიისათვის. ყურადღებას ამახვილებდნენ ადამიანის ავტონომიისთან ერთად, ასევე ისინი ყურადღებას ამახვილებდნენ ამ ავტონომიის საფუძველზე, ამ სიკეთის მომნიჭებელ არქეტიპზე, პირველ სახეზე, რომელიც არის ღმერთი. უფრო კონკრეტულად ღვთის ძე, ღვთის სიტყვა და აზრი, ანუ ლოგოსი. ხოდ ღმერთის ლოგოსთან თანაზიარება ღვთის მოაზროვნეს, ამდენად ლოგოსის გამოცხადების მიღება აუცილებელი პირობა ადამიანის თავისუფლებისა და მორალური განვითარებისათვის. ამ გამოცხადების ადგილად კი მოიაზრებოდა ეკლესია მისი ლიტურგიული საკრამენტული სტრუქტურით, რომელში მონაწილეობის გზითაც ხდებოდა ლოგოსის მიღება და მასთან თანაზიარება. ამ დებულების დასასაბუთებლად თუ და უფრო კონკრეტულად რო ვთქვათ მის წარმოსაჩენად, თუ როგორ ეს პრაქტიკულად როგორ ასე ვთქვათ მუშაობდა ლიტურგიის მაგალითზე, ამ მსჯელობას დავყოფთ ძირითად ორ ძირითად ნაწილად. პირველად გამოვიკვლევთ ადრე ქრისტიანული საგანმანათლებლო ინსტიტუტებისა და სასწავლო პრაქტიკის მიმართებას იმ დროის ბერძნულ რომაულ განათლებასთან. შემდეგ გადავალთ ქრისტიანული განათლების უნიკალური ბუნების ანალიზზე, რომელიც ვლინდება ქრისტიანულ ლიტურგიას და მისი კავშირის თავისებურებებში. დავწყოთ პირველი ნაწილით, ესე იგი ქრისტიანული განათლების მიმართება ბერძნულ რომაულ განათლების სისტემასთან. უკაცრავად რომ რომელ საათთან? ნახევარ საათი. როდესაც ვსაუბრობ ჩვენ ბერძნულ რომაული კულტურისთვის დამახასიათებელ განათლების სისტემაზე, აქ უნდა გავითვალისწინოთ ერთი რამ, რომ ანტიკურ სამყაროში არ არსებობდა ისეთი თანამედროვე კონცეფცია განათლებისა, როგორიც არის სეკულარული განათლება. ხშირ შემთხვევაში ხშირად ხდება ხოლმე, რომ აი თითქოს ქრისტიანობა მოიტანა მანამდე არსებული ანტიკური ბერძნული რომაული ესე თქოს სეკულარული განათლების გაუქმება, მისი დათრგუნვა და ასე ვთქვათ მოახდინა განათლების რაღაც რელიგიურ ინსტიტუტად, რელიგიასთან მიბმა, რაც არასწორია, რომ ისტორიულად ეს არ დასტურდება. ანტიკური განათლება თავიდან ბოლომდე გამსჭვალული იყო რელიგიური სულისკვეთებით. როგორც გასული საუკუნის გამოჩენილი გერმანელი ფილოლოგი ვერნერ იეგერი ანტიკური აღზრდა განათლების პაიდეიას შესახებ მისი მონუმენტური კვლევის პრეამბულაში აღნიშნავს, ციტატა: ანტიკური ხანის ბერძნები დარწმუნებული იყვნენ, რომ განათლება და კულტურა არ იყო ფორმალური ხელოვნება ან აბსტრაქტული თეორია, რომელიც განსხვავდებოდა ხალხის სულიერი ცხოვრების ობიექტური ისტორიული სტრუქტურისაგან. ციტატის დასასრული.
ძველი ბერძენი, მაგრამ ძველი ბერძენი და რომელი ხალხის სულიერ ცხოვრების ისტორიულ სტრუქტურას განსაზღვრავდა მრავალ ღმერთიანების რელიგიური კულტი. Და ეს დიდ პრობლემას წარმოადგენდა რომის იმპერიაში არსებული ისეთი მკაცრი მონოთეისტური რელიგიებისთვის, როგორებიც იყვნენ იუდაიზმი და შემდეგ ქრისტიანობა. საინტერესო ასეთ პირობებში როგორ შეეძლო ქრისტიანს განათლების მიღება. ადრეული ქრისტიანობის გამოჩენილი მკვლევარი კრისტოფ მარქსისის სვამს კითხვას. ციტატა: რა უნდა ეფიქრა ქრისტიანს, როდესაც მას მასწავლებელი კარდახობდა იმის დაწერას, რასაც დღეს ვნახულობ ბოდლეს კოლექციის ცვილის დაფაზე. ჰომეროსი არ იყო ადამიანი, არამედ იყო ღმერთი. ციტატის დასასრული: გარდა სასწავლო მასალისა, თვით დაწყებითი განათლების სასწავლო პროცესი თავითვე ჩართული იყო წარმართული დღესასწაულების რიტუალურ ზეიმებში, რომელშიც მოსწავლეები მასწავლებლებთან ერთად აქტიურ მონაწილეობას იღებდნენ. ხშირად განათლების სწორედ ეს რელიგიური ასპექტი გრჩება მხედველობიდან, როდესაც კრიტიკულად ვუდგებით ადრე ქრისტიანულ ტექსტებს, რომლებიც იერუსალიმს, ათენს უპირისპირებენ, ანუ რელიგიას, ფილოსოფიურ აზროვნებას, როგორც ეს ხდება მაგალითად თავად შესანიშნავი რომაული განათლების მქონე ტერტულიანესთან. და მაინც ქრისტიანთა უმრავლესობა, ასკვნის მარქსისი, ღებულობდა წარმართულ დაწყებით განათლებას, ალბათ ყოყმანის გარეშე. ეს დასასრული. ქრისტიანების ერთ-ერთი სტრატეგიამ განათლების მიღებისას, როგორც ეს მეოთხე საუკუნეში წმინდა გრიგო ღვთისმეტყველის სიტყვებიდან ჩანს, მდგომარეობდა ანტიკური ბერძნული განათლებისა და რელიგიის ერთმანეთისაგან გამიჯვნაში. მეოთხე საუკუნის შუა წლებში იმპერატორ იულიანეს მიერ ქრისტიანი პროფესორებისთვის წარმართულ სასწავლებლებში ბერძნული რიტორიკის სწავლების აგრძელვას სხვა ქრისტიანი ინტელექტუალებთან ერთად წმინდა გრიგოლი აღშფოთებით შეხვდა. მოგვიანებით იულიანეს წინააღმდეგ მიმართულ ქადაგებებში ის ასე აფასებს ამ აგრძელვას. ციტატის დასაწყის: მან, იულიანე, მავნებლად აიღო სახელწოდება საბაბად, თითქოს ბერძნული მეტყველება მიეკუთვნებოდა მხოლოდ ბერძნულ ღვთისმსახურებას და არა ენას. ამ საბაბით მან აგვიგრძალა მეტყველების გამოყენება, თითქოს სხვის სიკეთეს ვიპარავდეთ. ციტატის დასასრული. თვითონ გრიგოლის აღფრთოვანება ბერძნული რიტორიკით, რომელშიც განსწავლას მან ათენის წარმართულ სასწავლებელში მიიღო, მის მეგობარ წმინდა ბასილიდან ერთად ნამდვილად არ ვრცელდებოდა ბერძნულ რელიგიაზე, თუმცა მის მითებზე ალუზიები უფრო ხდება მისივე ქადაგებებში. მის მეგობარი ბასილიკი საგანგებო ნაშრომს უძღვნის მის ყმაწვილს მისვილს სათაურით, როგორ ვიკითხოთ წარმართული ლიტერატურა, რომელშიც ლიტერატურაში მოცემული მორალური დარიგებები გამიჯნულია რელიგიისაგან. შეიძლება ითქვას, რომ ასეთი მიდგომა წარმოადგენდა განათლების სეკულარიზაციის ეთქვა ადრე ქრისტიანულ ვერსიას. მაგრამ ქრისტიანები არ შემოიფარგლებოდნენ მხოლოდ ანტიკური განათლების მიღწევების ათვისებით. ისინი ჯერ კიდევ მესამე საუკუნეში პალესტინის ქალაქ კესარიაში ქმნიან თავიანთ უმაღლეს სასწავლო დაწესებულებას, რომელიც არაფრით ჩამოვარდებოდა მის თანამედროვე წარმართულ სასწავლებლებს. მას ერთ-ერთ მკვლევარი უწოდებს პირველ კერძო ქრისტიანულ უნივერსიტეტს. აქ ქრისტიანთა შესაძლოა არა მხოლოდ ქრისტიანი სტუდენტები იღებდნენ საუკეთესო განათლებას იმ დროისთვის გავრცელებულ დისციპლინებში, რომელსაც აგურგუნდებოდა განსწავლო ფილოსოფიას და შემდეგ უკვე მეორე საფეხურზე წმინდა წერილში. მომავალში ამ უნივერსიტეტის ერთ-ერთი კურსდამთავრებულით ეკლესია იამაყებს ისე, რომ წმინდანად შერაცხავს და საკუთრივ მოქმედ ეპისკოპოს უწოდებს. წარმოშობით კაბადოკელი ყმაწვილი გრიგოლი, ამ შემთხვევაში არა გრიგო ღვთისმეტყველი, გრიგოლ საკურთ მოქმედი, რომელიც გადაწყვეტს ბეირუთში გამგზავრებას, რათა იმ დროის რომის იმპერიის ერთ-ერთ საუკეთესო სასწავლებელში იურიდიული განათლება მიიღოს, მოგვიანებით აზრს შეიცვლის და გზიდან პალესტინის კესარიაში გადაუხვევს, რათა იმ დროის სახელგანთქმული მოძღვრის ორიგენე ალექსანდრიელის მოწაფე გახდეს. სასწავლო კურსის დამთავრების შემდეგ მადლიერი მოწაფე მასწავლებელს უძღვნის ხოტბას პანეგირიკს, სადანაც დაახლოებით გებულობთ, თუ რა დისციპლინებს შეისწავლიდნენ ამ სასწავლებელში. ერთგან გრიგოლი წერს: რა საჭიროა ვახსენოთ წმინდა სწავლებები, ყველასათვის უდავოდ ძვირფასი გეომეტრია და ასტრონომია, რომლის გზასაც მაღლა ზეცისკენ მივყავართ. წმინდა გრიგოლი ასევე აღწერს ორიგენეს სწავლების მეთოდს, ციტატის დასაწყის: ის გვასწავლიდა, რომ გაგვიაზრებინა არა მხოლოდ აშკარა და ცხადი დასაბუთებები, არამედ ასევე შეცდომაში შემყვანი და რთული არგუმენტებიც. გამოგვეკლია თითოეული მათგანი და ასე ვთქვათ მის ირგვლივ შემოგვეკაკუნებინა, რათა მოგვესმინა თუ სად ჰქონდა ფუყი ადგილი და პირველად საკუთარ თავში დარწმუნებულნი, შემდეგ დამთანხმებოდი სხვებს და თითოეული საკითხის შესახებ ჩვენი აზრი წარმოგვეჩინა. ციტატის დასასრული. ყველა დისციპლინისა და მეთოდის მიზანი იყო ფილოსოფიასთან ზიარება და მოძღვარიც იყენებდა მთელ მის შესაძლებლობებს, აქებდა ფილოსოფიას და მათ, ვინც ეთქვოდა ფილოსოფიას. ამასთან
გრიგოლი სიტყვებით ის გმობდა უმეცრებას და ყველა უმეცარს. მაგრამ რას ნიშნავდა მისთვის ორიგენესთვის და ორიგენეს სტუდენტებისთვის ფილოსოფია და მისი თქმობა? გრიგოლი განმარტავს, რომ ფილოსოფოსები იყვნენ, ციტატა, მხოლოდ ისინი, ვინც ცხოვრობდნენ გონიერი არსებებისთვის შესაფერისი ცხოვრებით, ვინც სწავლობდა მართებულად ცხოვრებას, ვინც შეიცნობდა საკუთარ თავს, პირველ რიგში საკუთარ ბუნებას, შემდეგ არსებით სიკეთეს, რასაც უნდა მისდევდეს ადამიანი და ასევე ნამდვილ ბოროტებას, რასაც უნდა გავერიდოთ. ციტატის დასასრული. როგორც ხედავთ, აქ ფილოსოფიამ პირველ რიგში ნიშნავს ცხოვრების გზას და არა უბრალოდ გონების ვარჯის. ეს არ გახლავთ რაიმე უნიკალურად ქრისტიანული გაგება ფილოსოფიისა. ციტატიდან ნახლად ჩანს, რომ ის ანტიკური პერსონული წარმავლობისაა. მასში ნახსენებია საყოველთაოდ ცნობილი სოკრატესეული შეგონება, შეიცან თავი შენი. მაგრამ აქ ასევე ხედავთ ფილოსოფიის გაგების იმ თავისებურებას, რომელიც საერთო იყო ძველი ბერძნული და ქრისტიანული ხედვებისათვის, მაგრამ განსხვავდება მისი თანამედროვე გაგებისაგან. ცნობილი ფრანგი ფილოსოფიის ისტორიკოსის პიერ ადოლს კლევებმა შესანიშნავად წარმოაჩინა ანტიკურსა და დღევანდელ წარმოდგენებს შორის სიღრმისეული განსხვავება ფილოსოფიის შესახებ. ყოველ შემთხვევაში იმ თანამედროვე წარმოდგენასთან მიმართებით, რომელიც სტუდენტებს საუნივერსიტეტო სწავლების სიძნელების გათვალისწინებით მიეწოდება. ფილოსოფიის თანამედროვე გაგების საპირისპიროდ, რომელშიც ფილოსოფია უპირველესად თეორიული დოქტრინაა და მხოლოდ შემდეგ შეიძლება იქონდეს მან გავლენა ადამიანის მიერ გარკვეული ცხოვრების გზის არჩევანზე, ანტიკურ ფილოსოფიაში, ციტატა, არა უგვიანეს სოკრატედან მოყოლებული, ცხოვრების გზის არჩევა არ ყოფილა ფილოსოფიური საქმიანობის პროცესის ბოლოში მოთავსებული, როგორც ამ დამხმარე საშუალება ან დამატება. უმალ პირიქით, ის დგას სათავეშივე და იმყოფება გარკვეული ცხოვრების გზასთან, სამყაროს აღქმისა და ნებელობითი გადაწყვეტილების მიღებასთან კომპლექსურ ურთიერთობაში. ციტატის დასასრული. ამიტომ ანტიკურ ფილოსოფიური ცხოვრების ჩამოყალიბება ხდება ასკეტური ღვაწლის მეშვეობით, რასაც ადო ასევე უწოდებს სულიერ ვარჯიშებს. ამიტომ ფილოსოფია არის, თვითონ ფილოსოფია არის ის, რაც ძველი ბერძნები გაიაზრებენ როგორც სულიერ ვარჯიშს. ეს სულიერი ვარჯიში, ანუ ასკეზა, მიზნად ისახავდა სამყაროს, პიერ ადოლს სიტყვებით, სამყაროს ჩვენეული ხედვის ტრანსფორმაციას და ჩვენი არსებობის მეტამორფოზას. ამდენად ფილოსოფია მოიცავდა ადამიანის სულიერ მთლიანობას. ციტატის დასასრული. ადო ხედავს ფილოსოფიის ამ ანტიკური ხანის გაგებას და ქრისტიანულ ბერმონაზნობას შორის აშკარა მსგავსებას. ციტატა. მონასტრულ შუა საუკუნეებში, ისევე როგორც ანტიკურ ხანაში, ფილოსოფია აღნიშნავდა არა თეორიას ან ცოდნის მიღების საშუალებას, არამედ ცხოვრებაში განცდილ სიბრძნეს, გონებით ცხოვრების გზას, გონებით გავლილ და გააზრებულ ცხოვრების გზას. ციტატის დასასრული. ასეთ ცხოვრების გზას შედგომილ პიროვნება თავისთავში გამოიმუშავებს და ავითარებს ცნობიერებას, რომელიც ცდილობს ყოველ წამიერად განიცმინოს და გამოასწოროს საკუთარი ზრახვები. ის გამუდმებით ეძიებს საკუთარ თავში კეთილნებისაგან განსხვავებული მოტივების ნიშნებს, მაგრამ ასეთი ცნობიერება არ არის უბრალოდ მორალური ცნობიერება, ის არის კოსმიური. აგუშინ ვისაუბრეთ ჩვენ ონტოლოგიურ განზომილებაზე და სწორედ აი ამ ეს კოსმიურობა განაპირობებს, რომ აი თეოლოგია და ზოგადად ფილოსოფია იმ პერიოდის არის კოსმიური განზომილების მატარებელი, რომელიც ყოველთვის გადაითარგმნება და აისახება სოციალურ სიფრთხეზე, ვთქვათ ანალოგიის პრინციპი. საკუთარ თავს მიყურადებული პიროვნება გამუდმებით ცხოვრობს ღვთის წინაშე და გამუდმებით ახსოვს, რა ღმერთი ეთანხმება, სიხარულით ეთანხმება, ნებაყოფლობით ეთანხმება უნივერსალური გონების ნებას და ხედავს ყველაფერს თვით ღმერთის თვალებით. მკვლევარს ქრისტიანულ ფილოსოფოსის მიერ საკუთარი მოღვაწეობის ამგვარად გაგების მაგალითად მოყავს მეორე საუკუნეში მოღვაწეწმინდა კლემენტ ალექსანდრიელის სიტყვები, რომლებიც მოგვიანებით სახელმძღვანელო მითითება გახდება ბერმონაზნობისათვის. ციტატა. აუცილებელია, რომ საღვთო რჯულმა ჩაგვინერგოს შიში, ისე რომ ფილოსოფოსმა მოიპოვოს და დაიცვას გონების სიმშვიდე, კრძალვითა და საკუთარ თავისადმი ყურადღება, რათა ის თავისუფალი იყოს ცოდვებისა და ყველაფერში შეცდომების დაშვებისაგან. ციტატის დასასრული. როგორც ადო აღნიშნავს, აქ კლიმენტისთვის, ციტატა, ახლა შემთხვევაში ადოს ციტატა, საღვთო რჯული ერთსა და იმავე დროს არის ფილოსოფოს და უნივერსალური გონი და ქრისტიანთა ღვთის სიტყვა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ციტატა, სხვა შორის კლიმენტის. და აქ ხაზგასმულია შიში, საღვთო რჯული და შიში, ის რასაც ჩვენ დღეს ვისმენთ ყველგან, დიდწილა და სხვა ეკლესიაში, როგორც ერთგვარ ღვთის შიში, როგორც დამთრგუნველი მოწოდება, რომელიც ადამიანის თავისუფლებას თრგუნავს, ანუ მიმართულია ეს ღვთის შიშის დისკურსი მთლიანად ეს სააზროვნო, ასე თქვა, და მესამეთყველო
ენა დაპირისპირებული როგორც ადამიანის გონებასთან, ადამიანის თავისუფალ ნებასთან დაპირისპირებული. მაშინ როცა აი აქ ამ ციტატაში, როდესაც ნახსენებია ღვთისშიში, მაგრამ შემდგომ ხდება მისი განმარტება, დაცვა გონების სიმშვიდეს. აი იგივე როცა ვახსენე პავლე მოციქულის მოიზღუდეთ გონებან თქვენ, დაინსავის სიმშვიდე. აქ უნდა ორი სიტყვით განმარტოთ, რა იგულისხმება გონების სიმშვიდის დაცვას და დაცვაში და რატომ არის აუცილებელი, რატომ არის აქ საერთოდ შიში ნახსენები. ამ თვალსაზრისით ქრისტიანები არაფერს არ გამორჩევენ იმ დროის პლატონიკოსებისაგან და სტოიკოსებისაგან. ეს თქო შიშისა და გონების დაცვის ასე თქვა ეს რიტორიკა საერთოდ ეს ენა იმ დროისთვის საყოველთაოდ გავრცელებული. თვალსაზრისით ძალიან საინტერესო არის მიშელ ფუკოს სექსუალობის ისტორიის სამტომეული, განსაკუთრებით მესამე ტომი, რომელიც დასათავრებულია საკუთარ თავზე ზრუნვა, სადაც ის შეისწავლის საკმაოდ სიღრმისეულად გვიან ანტიკური ხანის პლატონურ სტოიკურ ფილოსოფიას და ის აქვე აღნიშნავს, რომ აქ ძალიან ასკეტიზმი ძალიან მკაცრდება, საკმაოდ ისეთი კაც ფორმებს იძენს, მაგრამ მისი დანიშნულება არის არ ამდენ საზოგადოების ჩართულებისგან, თუნდაც პოლიტიკური აქტივობისგან ამორთვისკენ, ესე ვთქვათ, ჩაკეტვისკენ, როგორც ეს მიიჩნეოდა იმ დროინდელ იმ ეპოქისას, ვთქვათ, ისტორიოგრაფიაში, წინარე ვთქვათ, ფუკომდელ ისტორიოგრაფიაში, თითქოს ამ იმპერიული ხანის რომში არისტოკრატიას უკვე აღარფელია საქმე პოლიტიკურ ასპარეზზე, ვინაიდან იმპერატორის ეს რაღაც ძალიან დესპოტური და ტოტალიტარული სისტემა, ავტორიტარული სისტემა, ასე ვთქვათ, მათ არანერ თავისუფალ სივრცეს აღარ უტოვებს. მაგრამ არმე ფუკომაჩენ რომ არა ამ ასკეტიზმისკენ, ასკეტიზმზე ყურადღების გამახვილება და აი ამ შინაგანი, ასე ვთქვათ, საკუთარ თავზე ზრუნვა, საკუთარი შინაგანი სამყაროს მოწესრიგებაზე ზრუნვა, იმდროინდელ არისტოკრატიას, არისტოკრატიისთვის, ასე ვთქვათ, მიზანს ის მისდად ისახავს არა იმდენ გაქცევას პოლიტიკური არენისაგან, რამდენადაც სათანადო რესურსების მოპოვება საკუთარ ინდივიდში, ინდივიდუალურ დონეზე, იმისაც რომ შეძლონ ამ გართულებულ საკმაოდ კომპლექსურ ვითარებაში საკუთარი, ასე ვთქვათ, თვით რეალიზებას. და ამ დროს ყალიბდება ის, რასაც უწოდებს ფუკო საკუთარი თავის მართვის, საკუთარი თავის მართვას და პოლიტიკურ მართვას შორის, ასე ვთქვათ, კავშირს. მისთვის ის ამბობს, რომ საკუთარი თავის მართვის, ასე ვთქვათ, დისკურსი არის პოლიტიკური დისკურსის ნაწილი. და ეს იგივე ვითარება არის, იგივე ეს მიდგომა გადმოტანილი ხდება მისი ქრისტიანობაშიც. სწორედ ბერმონაზნობა, ასკეტიზმი, ეს არავითარ შემთხვევაში არ გულისხმობს რაღაც სოციალური ჩართულობისაგან განდგომას, გასვლას, თუმცა ეს ჩანს ასე და შემდეგ ვხედავ ჩვენ განდეგილობას როგორც ასეთ, მაგრამ არამედ მისი მიზანი არის, რომ სათანადო რესურსების მოპოვება მოხდეს პიროვნებაში, პიროვნების მიერ, იმისაც რომ შეძლოთ მათ აი ამ საკმაოდ რთული ვითარებაში თვითრეალიზებისა და თვითონ სოციალური აქტივობის გამოვლინებას. ამ თვალსაზრისით ძალიან საინტერესოა, რომ თვითონ როგორ ხდება მისტიკურისა და სოციალურის გადაჯაჭვა ქრისტიანობაში, რომ ისაც უკვე მანამდე იყო. მოდი ესე ვთქვათ, მისტიკა როგორც ასეთ, ეს არა ქრისტიანობის გამოგონილი, მისტიკაზე უკვე თვითონ მისტიკურ პრაქტიკებზე აქცენტირება, სულიერებაზე, ღმერთზე კავშირი და ასე შემდეგ, ეს არის პლატონური და სტოიკური ფილოსოფიისთვის განუყოფელი ნაწილი, როცა ეპიქტეტესმა მაგალითად კითხოთ ცნობილ სტოიკოსთან, რომელიც შეიძლება არიღებდას თქვათ კულტსახურებაში მონაწილეობას და არც არავის ახალს, მაგრამ ის ყოველთვის ამბობს, რომ აი იცი, ეს ჩვენი გონება, ჩვენი უნარი, ჩვენი ავტონომია, ასე თქვათ, რომ შეიძლება გაბედე და იაზრონე შენ, სხვა შორის ეს არის კანტის მიერ მოგონილი ეს ფრაზა, ეს მოდის ციცერონიდან, აუდი საპერე, ანუ გაბედე და იფიქრე. ეს არის ეპიქტეტეს მიხედვით ზევსის მიერ მონიჭებული ნიჭი ძღვენი ჩვენთვის, რომ ჩვენ ჩვენი გონებით შემდეგ შევძლოთ ცხოვრება. ამიტომ შიშიც ამ გაგებით აქ უნდა გავიაზროთ აი ამ კონტექსში, არავითარ შემთხვევაში არ არის რომ შიში იმ გაგებით რომ აი ღმერთი გაშინებს შენ და შენ რაღაცნაირად უნდა დაემორჩილო მას. ამ შიში ნიშნავს რას? რომ შენ თუ კი შეძლებს შენ შინაგან სამყაროს მოწესრიგება, საკუთარ თავის მართვა, საკუთარ თავზე ზრუნვა, შენ გაგაჩნია უკვე რესურსები იმის რომ უკვე საფრთხითსა ისედაც თავისთავად არსებულ ობიექტურ ისტორიულად არსებული საფრთხითსავს, ასე ვთქვათ, ეს პოლიტიკური არენა, ამ არენაზე შენ მოახდინო თვითრეალიზება და შეძლო ასე თქვა აქტივობა ისე რომ თქვა ამის გამო შენ
არ განიცადო მარცხი არა პოლიტიკურ თვალსაზრისით, ამეთ შინაგან სულიერ ღირსების თვალსაზრისით. მაგრამ ეპიქტეტეს მოაქვს ეს შესანიშნავი მაგალითი, რომელიც მიმართულია დიდწილად მისი თანამედროვე, ასე ვთქვათ, აქტიური პოლიტიკოსებისკენ, როდესაც ის აღნიშნეთგან არის ეს აღწერილი შემთხვევა, რომ მასთან მოძიეთ ერთ პოლიტიკოსს და უნდა, აი, მე არ შემიძლია კეისარს არ დავემორჩილა, რადგან ის დამშის, ბორკილებს დამატებს და სიკვდილითაც კი შეუძლია დამსაჯოს. ეპიქტეტეს პასუხი არის ასეთი. კი, მას შეუძლია ბორკილები დაგატოს, მას შეუძლია შენ სიცოცხლეს წაიღოს, მაგრამ შენ ხარ ამაზე უფრო მეტი, რომ შენი თავისუფალი ნება არის გადამწყვეტი. იმპერატორს არ შეუძლია აიძულოს შენი თავისუფალი ნება, მას არ შეუძლია გატეხოს შენი თავისუფალი ნება. შეუძლია გააცნობიერო, რომ შენი თავისუფალი ნება არ ექვემდებარება თვით ზევსის მართველობასაც კი. მიუხედავად იმისა, რომ ზევსმა ანუ ღმერთმა გაჩუქა ეს თავისუფალი ნება, თვით ღმერთიც კი არ ერევა შენს თავისუფალ ნებაში და ის მასზე არ ძალადობს. ანუ აი სწორედ ეს რესურსები, აი მის კულტივირება, ცნობიერების, რომ მე შემიძლია იმპერატორსაც შევეწინააღმდეგო. იქ არის ერთ მოყანილი ცნობილი სენატორის შემთხვევა, ეპიქტეტეს დისკურსებში, სიტყვებში, როდესაც ერთ-ერთი სენატორი სენატორს ემუქრება იმპერატორი, ეუბნება, რომ თუ მე მხარს არ დამიჭერ სენატის ხდომაზე, შენ დაკარგავ, შენ ასე თქვა საპყრობილეში ჩავეგდი, მაგრამ ემუქრება დასჯით სენატორი, რომელიც არის სტოიკური, ასე თქვა სტოიკოსია თვითონ, თავის ეს თქვა აღზრდა აქვს მიღებული სტოიკური. ის პასუხობს ესეთ რამეს, რა თქმა უნდა, შენი ნება მე ჩამაგდო საპრობლემში, მაგრამ ჩემი ნება მოგცემ ხარი, დაგიჭირო ხარი სენატის ხდომაზე, თუ არ დაგიჭირო ხარი. ანუ სასჯელი არ მოქმედებს, ასე თქვა, ჩემს გადაწყვეტილებას, ჩემ გადაწყვეტილება თავისუფალი იმის და მიუხედავად თუ რას დამეპირებ ამის შემდეგ. ამ ხდომის, ასე თქვა, სენატის ხდომის შემდეგ, როცა მე საპირისპირო პოზიციას გამოვთქვა. აი ამ კონტექსში უნდა განვიხილოთ ჩვენ შიში, ასე თქვა, ეს გონების დაცვა და ასე შემდეგ. ამ ეს შინაგანი სამყაროს კულტივირება, შინაგანი თავისუფლების, სადაც მეტი რესურსების მოპოვება. ეს არის ასკეზის, ასე ვთქვათ, თავისი თავარი არსი. აი, ისე ფუკოს რო დაუბრუნოთ, ფუკო ასხვებს გვიან ანტიკურ ეთიკაში ორ გაგებას ეთიკის. ეთიკა როგორც მორალური კოდექსი, რომელიც გეუბნება, აი ეს უნდა გაკეთდეს. აი ეს არის კარგი, ეს არის ადამიანის ღირსებისთვის, ასე ვთქვათ, შესაფერისი. მაგრამ მე რესვამს კითხავს, მაგრამ რა შესაძლებლობებით, რა უნარები უნდა ქონდეს ადამიანს, იმისაც რომ მან ეს შეძლოს. ანუ ერთია მოთხოვნილება, რომ ეს უნდა გააკეთო, თქვა იო კანტთან შევადაროთ, კანტი საუბრობს, რომ არის ჩვენი შინაგანი კანონი, რომ ეს მეوادო უნდა გააკეთო. მაგრამ კანტი არ საუბრობს იმას, თუ როგორ უნდა შევაძლებინო ჩემს თავს, რომ ეს შევგავაკეთო. თქვა ნაღავ საფარებისეული ცნებრო გიყვარდეს მოყვას შენი თავი დადეს აკუთ სიცოცხლე გაწირე მოყვასაც, მაგრამ ადამიანს ეშინია სიცოცხლის გაწირე. ეს არის პრობლემა. და აი ფუკოამ ამ მეორე ტიპის ეთიკა არის ეთიკა, რომელიც მიმართული ეთიკა, რომ შევაძლებინო ჩემს თავს, ან ვიმუშაო ჩემ თავზე, მოახდინო კულტივირება იმ უნარებისა, რომელიც მე შემდეგ შემაძლებინებს აი ამ მორალური კოდექსის გარკვეულ მოთხოვნების იმპერატივების, ასე ვთქვათ, აღსრულებას. აი ამას ისახავს მიზნად ასკეტიზმი, ამას ისახავს მიზნად ბერმონაზნური, ასე თქვა, ინსტიტუტების განვითარება. ახლა გადავალთ მეორე ნაწილზე. აი ეს ისე მოკლედ მოიხილო, რადგან არ აქვს დრო, 10 წუთი გქონდა დაშენილი. ეს ქრისტიანული ლიტურგიის განმანათლებლური ბუნება. ანტიკურ ფილოსოფიას და ქრისტიან ბერმონაზნურ მოღვაწეობას შორის პრინციპული მსგავსების მაჩვენებელი ნიშნების მოძებნა შეიძლება. მაგრამ ამჯერად უნდა ვაჩვენოთ, თუ რა არის არსებითი, რა არსებითი ნიშნობის განსხვავება არის ერთის მხრივ ქრისტიანო ასკეტურ საფუძვლებზე აგებულ ფილოსოფიასა და ზოგადად განათლებასა და მეორე მხრივ ანტიკურ ბერძნულ განათლებას შორის. ამერიკელი მკვლევრის გარდ ჰოლდენის დაკვირვებით, ბერძნულ რომაულ კულტურაში ფილოსოფიური ხასიათის მონოთეისტური მსოფლმხედველობა წარმოადგენდა ერთგვარ ზედნაშენს, ასე ვთქვათ, სუპერსტრუქტურას, რომელიც იქვემდებარებდა, მაგრამ არასოდეს უარყოფდა მრავალი ღმერთის არსებობას. მართლაც ბერძნულ ნაკვისაუბრით ამაზე, რომ იყო, ასე ვთქვათ, წარმართული რელიგიური კულტი, შედგებოდა ორი კომპონენტისგან: წარმართული რელიგიური კულტი და მონოთეისტური ფილოსოფია. ანუ საინტერესო, ფილოსოფია როგორც ასეთი არ იყო, ასე ვთქვათ, არ იყო ასე ვთქვათ სიღრმისეულ ბმაში, არ მოდიოდა კავშირში ამ წარმართულ კულტთან. ფილოსოფია იყო ერთგვარად განყენებული
რელიგიურ კულტისაგან, პოლითეისტურ რელიგიურ კულტისაგან. აი ჩვენ გვაქვს მაგალითად შემონახული ეს ბარელიეფი, რომელზეც გამოსახულია მარკუს იმპერატორი, მარკუს ავრელიუსი, რომელიც გახდა სტოიკოს ფილოსოფოსი, მაგრამ ამ ბარელიეფზე ის გამოსახულია როგორც მსხვერპლშეწირვაში იღებს მონაწილეობას ხარის დაკვლაში, რიტუალში იღებს მონაწილეობას როგორც პონტიფექს მაქსიმუსი, ანუ მოგეხსენებათ, იმპერატორი იყო ამათუს უზენესი ქურუმი. და კითხვა იბადება ბუნებრივია, რა საერთო ქონდა მის შინაგან მსოფლმხედველობას, როგორც სტოიკოს, აი ამ კულტსახურებაში მონაწილეობასთან. ანუ და ფილოსოფიურ დონეზე ამას პასუხი არ გაეცემა. ის მონაწილეობას იღებს ხოლმე როგორც იმპერატორი და პონტიფექს მაქსიმუსი, მაგრამ მის ფილოსოფიასთან ამას ნაკლები კავშირი ქონდა. და ეს ასახული იყო ასევე თვითონ ამ რელიგიების შესახებ ფილოსოფიურ შეხედულებებში. სტოიკური და პლატონური ფილოსოფიის მიხედვით, ჩვეულებრივ ადამიანებს და მთელ ერებს არ შეეძლოთ ერთი უსხეულო ღმერთის გააზრება, მაგრამ მათ შეეძლოთ მხოლოდ წარმოედგინათ მრავალი ღმერთის სახეები მათი თავგადასავლების სხვადასხვა მითოლოგიების სხვადასხვა მითოლოგიებში. უზენეს ღმერთთან უშუალო ურთიერთობა შეეძლოთ მხოლოდ ფილოსოფოსებს და ეს ის მთელი ცხოვრების განმავლობაში აქტიური ფილოსოფიური განსწავლისა და მოღვაწეობის შემდეგ. ამიტომ ანტიკურ ფილოსოფიაში და ზოგადად განათლებაში არ არსებობდა უზენეს ღმერთთან, ანუ უნივერსალურ გონთან ზიარების საყოველთაოდ ხელმისაწვდომი გზა. ხალხის ფართო მასები და მთელი ერები მათი წარმოდგენით ან ფილოსოფიური წარმოდგენებით სრულად არიცნობდა ერთ ღმერთსა და მის გონისმიერ საწყის. მაგრამ მეორე მხრივ, იმავე ფილოსოფიური სწავლებებით ადამიანის სულის გამოხსნა მხოლოდ უზენაეს ერთ ღმერთთან შეერთებით მიიღწეოდა. როგორც მაიკლ ბლანსემი სიმონსი, ანუ თანამედროვე ერთ-ერთი კვლევარი, აღნიშნავს, ციტატა: ყველა ფილოსოფიური ძალისხმევის აქილევსის ქუსლი იყო ყველას გამოხსნის გზის, უნივერსალური გამოხსნის გზის შეთავაზება. ამ ფილოსოფიის საპირისპიროდ მხოლოდ ქრისტიანობას თავაზობდა კაცობრიობას საყოველთაო გამოხსნას, მიუხედავად ადამიანის სოციალური კლასისა, ეკონომიური მდგომარეობისა, სქესისა, რასის, ასაკისა თუ მორალური მდგომარეობის. ციტატის დასასრულს. ანტიკურ ფილოსოფიის განათლების ამ პრობლემას კარგად აცნობიერებდნენ მეორე მესამე საუკუნის ქრისტიანი ღვთისმეტყველები და აპოლოგეტები, როდესაც ისინი ქრისტიანულ სარწმუნოებას წარმართების წინაშე იცავდნენ ან მათ ფილოსოფოსებთან პოლემიკაში შედიოდნენ. ამ თვალსაზრისით განსაკუთრებით საინტერესოა ზემო ხსენებული ქრისტიანული უნივერსიტეტის დამფუძნებლის ორიგენი ალექსანდრიელის პოლემიკა მის თანამედროვე პლატონიკოს კერსუსთან, რომელიც ფილოსოფიურ თვალთახედით ქრისტიანობის პირველი კრიტიკოსი გახდა. ორიგენი ავითარებს შემდეგ მსჯელობას: ღმერთთან უნივერსალურ საყოველთაო თანაზიარება მყარდება მხოლოდ მისი ძის, ციტატა, მხოლოდ მისი ძის შუამავლობით, ვინც ადამიანებს ღვთისკენ მიუძღვის და ვინც განსწავლის მის მსახურთ, რათა განსწავლის შემდეგ გახდნენ ღვთის სასუფევრის ღირსი და წარუდგენონ ისინი მამა ღმერთს. ქრისტეში მოცემული რწმენის მეშვეობით ნებისმიერ ადამიანს მიეცემა ის უნარები, რომლებიც აქამდე მხოლოდ ფილოსოფოს და ვიწრო წრისთვის იყო განკუთვნილი. ისიც საკმაოდ ხანგრძლივ ღვაწლით მიიღწეოდა, თუმცა ის მაინც არ იყო თავის თავში სრულყოფილების შემცველი. ამის საპირისპიროდ ქრისტიანს, რომელიც თაყვანს სცემს ლოგოს, არ ძალუც რაიმე გონიერებას მოკლებული. შემდეგ ორიგენი აკეთებს შესანიშნავ რამეს იმას, რისი გაკეთებაც იყო წარმართი ფილოსოფოსების მცდელობათა მიზანი, კერძოდ საჯარო კულტსახურების ენისა და ხათსახეების ჩართვა ფილოსოფიურ დისკურსში. წარმართი ფილოსოფოსისთვის პრობლემას წარმოადგენდა უბრალო ადამიანისთვის გასაგები სხვადასხვა ღმერთებისთვის მიმართული საჯაროდ აღსრულებული რელიგიური რიტუალის დაკავშირება რჩეული ფილოსოფოსების ინდივიდუალურ ცნობიერებაში მიმდინარე აზრისმიერ პროცესებთან, რომლებიც უზენაესი ერთი ღმერთის შთაგონების შედეგად განიხილებოდა. ჩანდა, რომ რიტუალსა და ფილოსოფიურ მოღვაწეობას შორის იყო გაუვალი უფსკრული. რიტუალი მიემართებოდა ქვედა იერარქიის ღმერთებსა და ნახევარ ღმერთებს, ხოლო ფილოსოფია უშუალოდ უზენაეს ღმერთს. რიტუალის ეფექტურობისას არ სჭირდებოდა გონებით გააზრება, ფილოსოფოსისთვის დამახასიათებელი ასკეტიზმი და საკუთარი თავის მიმართ ყურადღების მიპყრობა. მისთვის სრულიად საკმარისი იყო გარეგნული დაზეპირებული მოქმედების აღსრულება, ის რაც სამწუხაროდ დღეს ხდება ჩვენს ლიტურგიაში. ანუ ეს ხდებოდა წარმართობაში, რომ
იქ ტექსტს ექცეოდა ნაკლები ყურადღება, ანუ თეოლოგიურ ტექსტს, თეოლოგია არ იყო შესული ლიტურგიაში, სრულდებოდა კულტსახურება, რომელიც რაღაც მექანიკურად გადადიოდა თაობიდან თაობაში და არ იგულისხმებოდა რამე ცნობიერ ჩართვა უნდა მომხდარიყო ამ კულტში. ამიტომ ის ოდეს მახსენდება ამასთან დაკავშირებით ვერნერ ჰაიზენბერგის ცნობილი სხვა ფიზიკის, კვანტური ფიზიკის მამა, ასე თქვა ერთ-ერთი, ის იხსენებს მის დიალოგს მეორე ასეთ მამასთან, ნილს ბორთან, როდესაც ნილს ბორმა ის მიიწვია მის, ასე ვთქვათ, სოფელში, სახლში, სტუმრად, ჰაიზენბერგმა შენიშნა სახლის შესასვლელი სახლის თავზე, ამას ხშირად იხსენებენ ხოლმე დღეს სლავო ჟიჟეკი ახსენებს და ასე შემდეგ, მაგრამ ჰაიზენბერგი, ხოცურის ქართულად არის თარგმნი ჰაიზენბერგის ეს მოგონებები, ნაწილი და მთელი და იქ ახსენებს ამას. არის ეს ნალი, ცხენის ნალი და ეკითხება გაოცებული ჰაიზენბერგი ნილს ბორს თუ შენ ამის წამს. ესეთ მეცნიერ ხალხად ის პასუხს შესანიშნავ პასუხს აძლევს გენიალურს, რომ მითხრეს, რომ ის მაშინაც მუშაობს, როცა არ წამს, ანუ ის კიცავს ბოროტის სულებისაგან მაშინაც, როცა ცნობიერი ჩართვა არ ხდება. აი ასე იყო სწორედ ანტიკურ კულტსახურებაში, არანაირ საჭიროება არ იყო. მაგალითად მეტიც ჩვენ ხშირად არ გვესმის ხოლმე, რატო დევნიდნენ მაგალითად რომაელები ქრისტიანებს? არ დევნიდნენ ისინი ქრისტიანებს, იმიტომ რომ ჩვენ ქრისტიანებს ქრისტე გვწამდა. იმ დროისთვის რელიგია პლურალიზმი იყო, ეს იყო ჩვეულებრივი მოვლენა. შენ შეიძლება მეტიც ათეისტი ყოფილიყავი, არანაირი პრობლემა არ იყო, პრობლემა იყო ერთადერთი რამ, შენ უნდა მიუხედავთ იმისა, რაც წამს და შენ გულში რა არის, არ მაინტერესებს, უნდა მიიღო მონაწილეობა პოლისის, ქალაქის კულტსახურებაში, როგორც წევს აი ამ საზოგადო ერთობისა. ანუ კულტი იყო მთავარი და არა შინაგანი წმენა. და ეს ქრისტიანობაში უკვე იცვლება. ქრისტიანობის ეს არ არის აქ არ დარი ეს ასე თქვა, არ საკმარისი, არამედ პირიქით მიიჩნევა უარყოფით მოვლენად, როდესაც არაცნობიერი ჩართვა ხდება, ანუ გაუცნობიერებელ ჩართვა ხდება კულტსახურებაში. ორიგინალ წერს კევსის წინამდე, ციტატა: ჩვენი საკურთხევლები არის ყოველი მართალი ადამიანის გონება, საიდანაც აღევლინება ჭეშმარიტი და გონისმერი კეთილსურნელი საკმეველი და ლოცვები, განწმენდილი სინდისით. ამიტომ ამას იოანე გამოცხადებაში: და საკმეველი არის წმინდანთა ლოცვები და მე ფსალმუნე: წარიმართოს ჩემი ლოცვა საკმეველს ჩემ წინაშე. ღვთის შესაფერისი ხატებ, ამ შემთხვევაში ორიგინალ ციტატას ციტატა მოგვზნე, მას აქვს თავის მხრივ ჩართული ციტატები წმინდა წერილიდან, ფსალმუნე და გამოცხადებით. ვაგრძელებ ციტატას: ღვთისთვის შესაფერისი ხატები და აღთქმები, რომლებიც არათუ მეცარი ხელოსნების მიერაა გაკეთებული, არამედ ჩვენშია განცხადებული და ჩანერგილი ღვთის ლოგოსის მიერ, არის სათნოებები, მთელი ქმნილების პირმშოს ასლები, რამეთუ მასში, ქრისტეში, წარმოჩენილია სამართლიანობის, თავშეკავების, სიმხნევისა და სიბრძნის და ღვთისმოსავობის ნიმუშები. შესაბამისად, ეს ხატებანი არის ყველა მათგანში, ვინც ღვთის ლოგოსის თანახმად საკუთარი თავისთვის შექმნა თავშეკავების, სამართლიანობის, სიმხნევის, სიბრძნისა და ღვთისმოსავობის და ასევე სხვა სათნოებათა ნაყოფნი. ხოჭურს ეს სია სათნოების, ეს არის იმ დროისთვის სტოიციზმში და ასე ვთქვათ, ეს ოთხი რადიკალური სათნოება, ქუზოს პლატონიდან მოსმენ, შემდეგ სტოიციზმში არის საკმაოდ პოპულარული. ეს სია უკვე ქრისტიანობა თავის ითავისებს ამას. ჩვენ ღრმად გვწამს, რომ ასეთებისთვის უპრიანია ყოველი ხატის პირველ სახის მხოლოდ ჩობილი ღმერთის თაყვანის ცემა. ანუ სწორედ ეს შინაგანი მსახურება არის მისთვის უკვე, ეს შინაგანი მსახურების ფილოსოფიური, ისაც ფილოსოფიურად ასე ვთქვათ, ენით აღიწერება, ეს გონების განწმენდა შინაგანის, უკვე ორიგენი იღებს ლიტურგიულ ტერმინებს, კულტსახურების ტერმინებს აი ამ პროცესების აღსაწერად. ეხლა გამოტოვებ უამრავი ტექსტებს, ასე ვინაიდან დრო არა გვაქვს და ერთ მაგალითს მოვიყვან, თუ როგორ ეს მოგვიანებით, როგორ უკვე ხდება ჩვენ ისეთ ავტორებთან, რომლებიც საკმაოდ ავტორიტეტული არის აღმოსავლური მართლმადიდებელი ეკლესიისათვის. ეს არის მაქსიმე აღსარებელი, მე-7 საუკუნის, ხშირად უწოდებენ მას ასევე აღმოსავლური ეკლესიის თომა აკვინელს, მისი მსჯელობას, მისი ცნობილი ნაშრომი მისტაგოგია. ციტატის დასაწყისი: და კვლავ, განსხვავებული ხედვის მიხედვით ადამიანი ითქმება ღვთის წმინდა ეკლესიად, ანუ ადამიანი, ინდივიდი, თითოეული ადამიანი, რომელსაც როგორც ღვთის ხატა და მსგავსად შექმნილი ადამიანის ხატების და მსგავსების მქონეს, სულად აქვს საკურთხეველი, გონებად საღვთო ტრაპეზი, ხოლო სხეულად ტაძარი. და ტაძრის მეშვეობით, როგორც სხეულის მეშვეობით, წარმოემატებით ზნეობრივ ფილოსოფიაში, ხოლო საკურთხევლის, როგორც სულის მეშვეობით, სულიერად მიგვიწვის ბუნებითი ჭვრეტისკენ. ეს არის იგივე ვიტა კონტემპლატივა, ანუ მეორე საფეხური, ასე ვთქვათ, ამას უწოდებენ ზოგჯერ
ჭურატიტი ფილოსოფია და გონების მეშვეობით, როგორც საფთო ტრაპეზის მეშვეობით გაგვიცხადებს საიდუმლო ღვთისმეტყველებას. აქ ერთ ციტატასაც ვითხოვ და დავასრულებ. ისაც რომ უფრო კარგად ასე ვთქვათ, წარმოვაჩინო, რომ ეს არ არის გამონაკლისები, ასე ვთქვათ, ცალკეული ავტორების, არამედ ფიქრობ აქ არ მოხს, მაგრამ მოვიდან ციტატას უშუალოდ ლიტურგიიდან. ანუ საქმე იმაში არ არის, რომ თქვა ლიტურგია ერთია, მას აქვს თავისი ასე თქვა მოკიდებელი დანიშნულება და შემდეგ რომ რაღაც ეკლესიის მამები ახლენ ამ ლიტურგიის ინტერპრეტაციას, ასე თქვა ფილოსოფიურ თვალსაზრისით. ამ თვითონ ლიტურგიის არსი, რომ გავიგოთ მოვიდან ციტატას, თუ როგორ არის ლიტურგია, ლიტურგიის ტექსტები თვითონ როგორ მეტყველება საკუთარ თავზე. ანუ ეს ფილოსოფიური დისკურსი არ არის თავსმოხვეული ლიტურგიას, თითქოს ლიტურგიური პლასტი არის თავისთავად არსებული ცალკე და შემდეგ ხდება. შეიძლება ამის დაბეჭდილება შეექმნას, მაგრამ თვითონ ლიტურგიიდან მოიყვანს ასე ვქო ციტატას. იონე კროპირის წირვის ერთ-ერთ უმთავრეს ლოცვაში, სულიწმინდის გადმოწვევის ლოცვაში, ეპიკლეზისში უგდელი წარმოთქვამს. ციტატა. აქ ძველი ქართულს ვიტყვით და შემდეგ კამარტავ თუ გაუგებარი ფიქრობ, არა რთული გასაგები. მერმეცა შევწირავთ შენ და სიტყვიერსა ამას და უსისხლოსა მსხვერპლსა და ხადით და გევედრებით. გარდამომილე სული შენი წმინდა ჩვენ ზედა და წინამდებართა ამაცხვენთა ზედა. აქ ძველი ქართული ტერმინი სიტყვიერი მსხვერპლი შესატყვისება წირვის ტექსტის ბერძნულ დედანში პავლე მოციქულის ტერმინს. ლოგიკე ლატრეია, ანუ ლოგიკური სახურება, ანუ ძველ ქართულად სიტყვა და ლოგოსი მოიხსენებათ. ბერძნულში ლოგოს აქვს ერთი 40-მდე მნიშვნელობა, მაგრამ ყველაზე მთავარი მნიშვნელობა არის გარდა სალაპარაკო სამეთოდო სიტყვისა, აზროვნება. ან ლოგოსი, ან თვითონ ძე ღვთისა, ლოგოსი, ან აზრი ღვთისა, ამაზე მთელი თეოლოგია ვითარდება ადრეულ ეკლესიაში და ხოლო ლოგიკა, მოდი თქვათ, ეს მარტივად ყოველგვარი უძრიერების გარშემო თქვათ ლოგიკური მსახურება. ნამდვილად ლოგიკაც კი, ლოგიკური მსჯელობაც ანტიკურ ფილოსოფიაში და ქრისტიანობაში საკმაოდ მაღალი სულიერი, ასე ვთქვათ, აქტივობას წარმოადგენდა ადამიანისთვის. გარდა ამისა, აქ ყურადღება უნდა გამოიყვანოთ იმაზე, რომ სულიწმინდა უპირისპირედ გადმოდის ჩვენს ზედა. მამა გიორგისთან ერთად საუბარი ქონდა, სანამ დაიწყებოდა ჩვენი სემინარი, მან გაამახვილა ყურადღება, რომ სულიწმინდა გადმოდის ჩვენზე პირველ რიგში და არა პურზე და ღვინოზე, რომელიც საკურთხეველზეა. და მხოლოდ შემდეგ არის მოხსენებული ზღვენი, ანუ პური და ღვინო, რომელიც ქცევა. ეს აღსარდი უთითებს იმაზე, რომ სულიწმინდის მოწმეთ პირველ რიგში ეს ჩვენ გარდავიქმნებით ქრისტეს სისხლსა და ხორცსა, ანუ ლოგოსის სისხლსა და ხორცსა, ანუ ლოგოსი ეს არის თვითონ გონება, საფთო გონება და ჩვენი ტრანსფორმაცია, მეტამორფოზა, რაც პიერატო საუბრობდა ჩვენი საუბრის დასაწყისში, შესკვეთ ლექციის დასაწყისში, სწორედ ამას ისახავს მიზნად თვითონ ლიტურგიული მეტამორფოზა. და შემდეგ ძღვენის გარდაქმნა სწორედ ამ მიზანს ემსახურება, ეს ცხადება მომდევნო ლოცვებში, სადაც კარგად ჩანს ძღვენის გარდაქმნის მიზანი. ციტატა. შეცვალეს სულითა შენითა წმინდითა. ამინ, ამინ, ამინ. რაითა იქმნეს მიმღებელთა განსაფრთხობელად სულისა, მისატევებლად სოდვათა ზიარებად, სულისა წმინდისა შენისა სასწაულისა ცათაისა აფსებად, ნუ სასჯელად გინდა დასასჯელად. ციტატა დასასრული. მომადლებულ სიკეთეთ, სიკეთეთ ამ ჩამონათვალში გონება. ამ ჩამონათვალში პირველად ნახსენებია ტერმინი განსაფრთხობელად სულისა. ეხლა ძველი ქართული ტერმინი უნდა ორი სიტყვით განმარტო. რას გაიგულს ხმა? მაგ დავასრულე. დიახ, აი ხმა ეს ოპი. თანამედროვე ქართველისთვის გაუგებარი, კვლავ გაუგებარი შეიძლება იყოს თუ რა იგულს ხმა სიტყვა განფრთხობაში. ძველად ეს აღნიშნავდა გამფხიზლებას, სიფხიზლეს ბერძნულ დედანშია ეის ნეფსის ფსიქეს. ახალ ქართულად იქნება სულის გამოსაღვიძებლად, ანუ სულის სიფხიზლისათვის. ტერმინი ნეფსისი კარგად არის ცნობილი ასკეტურ ლიტერატურაში. ასკეტური ნაშრომების გამორჩეული კრებულის სათნოებად მოყვარეობის სრული სათაურია წმინდა მღვიძარეთა სათნოებად მოყვარეობა. ფილოკალია ტონიერო ნეპტიკონ. რა თქმა უნდა, ტერმინი მღვიძარება აღნიშნავს ზემოთ განხილულ ფილოსოფიურ სწავლებას საკუთარი თავისადმი ყურადღების მიქცევისა და საფრთხო გონებასთან ლოგოსთან შერდების მიზნით საკუთარი აზრების მოწესრიგების შესახებ, რაც არის ასევე მედიტატიური აქტივობა. ახლა დღეს მაგალითად სულ არის ამაზე აქცენტი, აი დასავლეთში განსაკუთრებით ახლა ამაზე ბევრი შეიძლება ვისაუბროთ, მეგობარი მყავს, რომელიც აკადემიის ნაწილია, სხვა პროფესორია, რომელსაც ვთქვათ რელიგიას ვერ უხსენებ, მაგრამ მის მედიტაციით არის დაკავებული და მისთვის ეს სულიერება, არა ინსტიტუციონალური სულიერება, ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის, ასე რომ მისი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილია.
და მისთვის წარმოუდგენელი იქნებოდა რომ ეს მედიტაცია ამ სული შინაგან სამყაროს მოწესრიგება, საკუთარი აზრებზე დაკვირვება აღმოვაჩინოთ ისეთი კაცრად ხისტად ინსტიტუციონალური როგორც თქვა რელიგიის წიაღში, როგორც არის მართლმადიდებელი ეკლესიის ლიტურგია. ანუ რომ ეს ინსტიტუცია, ეს ლიტურგიული ასე თქვა მსახურება, ამას ისახავს მიზნე. გადავართ ახლა დასკვნაზე. ეს აღარ შეგაცხენთ მალე. ფიქრობ თუ აქ განხილული მაგალითები საკმარის წარმოდგენას უქმნის გვქმნის ქრისტიანულ ფილოსოფიურ საქმისმეტყველო განათლების და ლიტურგიული მსახურების ორგანულ ერთიანობაზე. ეს არნიშნავს რომ უბრალოდ ქრისტიანული მოძღვრების ფუძემდებლური დოგმატების, ლიტურგიული ტექსტების და რიტუალების მეშვეობით მოძღვრეთა ფართო მასებში გავრცელებას და პოპულარიზებას ისახავდა, როგორც ამას ნიცშე ფიქრობდა. უმალპირიქით, ლიტურგიის მსვლელობის მთელი სტრუქტურა მიმართული იქითკენ, რომ მასში მონაწილე ყოველი მოძღვრე გათავისუფლდეს მასაში უპირვლო არსებობისაგან, მოიკრიბოს გონება მსგავსად ლიტურგიული შეკრებისა სინაქსისის და ყურადღება მიაპყროს საკუთარ სულს, როგორც გონიერ საკურთხეველს და მასში თანაიზიაროს მისი გონისმიერი ბუნების საწყისსა და საფუძველს, საღვთო ლოგოსს. ამრიგად მართლმადებლური ლიტურგიული ღვთისმეტყველების თანახმად, ქრისტიანული ლიტურგიული წესები და საღვთო დასის სწავლებები ვრცელდება მორწმუნეში არათო უნდა ვრცელდებოდეს უფრო ისე ვთქვა, არათო დესპოტურად თავსმოხვეული ბრძანების მეშვეობით, რომელიც საჭიროებას ვერ ხედავთ, როგორც კანტი ფიქრობს, არამედ ისინი სწორედ რომ თითოეული მორწმუნის გონების მიერ თავისუფლად და აღებული საკუთარ თავზე. აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ ქრისტეს ეკლესიის მისია თავისი არსით განმანათლებლობის მომტანი. თუმცა აქ უნდა დავწინოთ, რომ მეთვრამეტე საუკუნე დაწყებული იგი განმანათლებლობის არსები და განსხვავებულ მოვლენას წარმოადგენს. ამიტომ დღეს ქრისტიანულ განმანათლებლობის ამ ლიტურგიკული საფუძვლების აღორძინება ჩვენს ეპოქას შეიძლება მოდერნულობის უარყოფითი შედეგებისგან თავის დაღწევის ერთგვარი გზას შესთავაზოს. ყოველგვარი ფანატიკური და ფუნდამენტალისტური ობსკურატიზმში ჩავარდნის გარეშე და ჩვენი დროის ალტერნატიულ განმანათლებლობად მოგვევლინოს. ახლა ცოტა ისეთი ზედმეტი ამაღლებული ეს თქვა პრეტენზიური სიტყვები, მაგრამ შეიძლება ამით დავასრულოთ ჩვენი ჩემი. Thank you.